გამარჯობა, მე ვარ ნინი ბიგვავა, 16 წლის ფოთიდან. ბავშვობიდან მამოძრაობდა ცნობისმოყვარეობა იმის მიმართ, თუ როგორ მუშაობს სამყარო ჩვენს გარშემო. ჩემი ქალაქი, ფოთი, ჩემთვის ნამდვილი ლაბორატორიაა. ზღვა, ტენიანი ჰაერი და ეს უნიკალური ეკოსისტემა ჩემი შთაგონების უმთავრესი წყაროა. როცა ხელში ფოტოაპარატს ვიღებ და ბუნებაში გავდივარ, ვცდილობ დავიჭირო ის დეტალები, რასაც სხვები ვერ ამჩნევენ. ეს ფოტოგრაფიული ხედვა მეხმარება, რომ ნებისმიერ მოვლენას სრულიად განსხვავებული, არასტანდარტული კუთხით შევხედო. ცოტა ხნის წინ ჩემი თეორიული ინტერესები რეალურ მოქმედებაში გადაიზარდა. გაეროს მხარდაჭერით განხორციელებულ პროექტებში მონაწილეობამ დამანახა, რომ მეცნიერება და თანამედროვე ტექნოლოგიები ჩვენი გარემოს გადარჩენის მთავარი გასაღებია. ციფრული ელჩების ბანაკში ყოფნისას ის, რაც ადრე მიუწვდომელ ტექნოლოგიად მეჩვენებოდა, ჩემს ხელთ არსებულ ინსტრუმენტად გადაიქცა. ვისწავლე გარემოს დაცვითი სენსორების კოდირება და მათი მართვა. ჩვენ რეალურ გარემოში ვზომადით ყველაფერს: ჰაერის დაბინძურების დონეს, წყლის ხარისხს, ხმაურს და განათებას. ამ ყველაფერმა დამანახა, რომ მეცნიერება მხოლოდ თეორია არ არის. როცა შენი ხელით აწყობილ სენსორს იყენებ და ეკრანზე ციფრებს ხედავ, ხვდები, რამდენად მჭიდრო კავშირში ვართ ბუნებასთან. მიუხედავად იმისა, თუ რა პროფესიას ავირჩევ მომავალში, ეს გამოცდილება ყოველთვის ჩემთან დარჩება. უკვე ვიცი, როგორ შევხედავ პრობლემებს ინოვაციურად და როგორ გამოვიყენო ცოდნა გარემოს სასიკეთოდ. მჯერა, რომ მთავარია არ ვიყოთ გულგრილები, რადგან სწორედ ასეთი პატარა, მაგრამ გააზრებული ნაბიჯებით იწყება დიდი ცვლილებები.